ჩავიცვი ბოლოს ჩაცმული მქონდა ფორმა 97 წელს ახალციხე სამხედრო ბაზაზე რომ მსახურობდი. სამხედრო უნიფორმის შემდეგ მანდატური სამოსი განათლების მინისტრისთვის უფრო კომფორტული აღმოჩნდა. ლამაზი ფორმა გამოვიდა რა. თან კარგი ხარისხის არის. გოგოებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის. მოდი შევხედოთ, ნახოთ როგორ მიდის გაკვეთილი. პირველი კლასი. გაკვეთილის მსვლელობა ერთი დღით მანდატურმა შაშკინმა რამდენიმე კლასში შეამოწმა. როგორ იქცევით? არაბრაზებს მასწავლებლებს. შემდეგ სასწავლო პროცესის მიმდინარეობას ვიდეო კამერებით დააკვირდა. ჩვენ შემდეგი კლასი არის. საერთოდ გამოსული პირველ კლასელები მანდატურს უყურადღებოდ არ დარჩენია. გოგო ზარი დაირეკა ზარი. დაგვიანებისთვის მოსწავლეებს შენიშნა მისცა. სულ გარეთ ახარ. თუმცა მინისტრის სტატუსმა სერიოზულად გაბრაზების უფლება არ მისცა. მე